ჩემი ძმა და მეგობარი კაკი უკვე ადგილზეა, დაბლა მელოდება სადარბაზოსთან და მოიყვანა თავისი ულამაზესი Scion FR-S-ი, რომელსაც დღეს გადავიხეთ. კაკის დაურეკე გუში მეთქი სასწრაფოდ YouTube-ის ვიდეო მაქვს გადასაღებით ხო და შენ ოღონდ მითხარი რომელ საათზე სად ვიყო და რა მანქანითო. და ეგრევე მოაჭრა თავისი FR-S-ით. რა ხარ გახსოვ? ბიჭო, ხვალ YouTube-ისთვის ვიდეო მაქვს გადასაღები ყველა ვარიანტში რა. ბიჭო, კატა ყავს ასაყვანო ვეტერინად. რა კატა? კატა არ ყავს. აი ძმობაც ეგეთი უნდა. კაკი თავისი FR-S-ით. სალამ. მიესალმე ჩემს გამომწერას. მოგესალმებით ყველას და არხი გამოიწერეთ. იო. ესეც ჩვენი დღის გმირი. გასარეცხია და ამ მანქანის კადრებს მოგვიანებით შემოგთავაზებთ. ამჯერად მესამე დღე, ქალაქში მესამე დღეს, ქალაქში მესამე დღეს, ყველამ ცნობას ხეს, წითელი ნახევრად თბილი სისხლში დაცხა, თამარ მეფეები ხელში როგორც დასტა. ამჯერად მესამე დღე, საათი მეექვსე დღეს, საათი მეექვსე დღეს, ყველამ ცნობას ხეს, წითელი ნახევრად თბილი სისხლში დაცხა, თამარ მეფეები ხელში როგორც დასტა. მეოთხე ლიტრის მერტი ნახევარი ფანტა, წერან შამპანური ასხავდა ფანტანს, გაგავრებექსებს უბრუნებ თავიდან, თითქოს ვამოწ მემბორგანის ხვალ საიდანს, ვაკეტავა ბენზოს როგორც ფაიტონს, ვიდამ გუზალ მოვედირებ გავეთო, ვიხთან ერთად ხარეკან მაგნარბებს საერთო, გაგაცნობ ამი დისკები გავრეც ხო? აი ეს. ამაზე. ეს. ამაზე. ეს. დისკებზე. წავა რაგი. არა, არ წავა. ვაფშე არ მინდა. აჰა. შავი პრინციპიდან და საღამომდე. ყველა უსმენს რეპს, მაგრამ არ ამბობენ. ჩვენი ხმა მივაწვდინეთ უმაღლესთან ნამდვილობებს. კაბინეტებში ჩვენ სიმღერებზე კამათობენ. ამჯერად მესამე დღე, ქალაქში მესამე დღეს, ქალაქში მესამე დღეს, ყველამ ცნობას ხეს, წითელი ნახევრად თბილი სისხლში დაცხა, თამარ მეფეები ხელში. მოვედით ლოკაციაზე, ამინდი შესაფერისია, ღრუბელი ასრულებს softbox-ის ფუნქციას და ვეცდები კარგი კადრები შემოგთავაზოთ და ამ ყველაფერს ნახავთ პროცესში. წავიდა. სატურნის გოლი დავიხედები ძირს, თავისი ფალი ვარ ნაინის ბიჭი. სატურნი დავიხედები ძირს, თავის ფანტალები ჰომ ვარ ნაინის ბიჭი. ედამიდან დავჩავას, ჩავიჩეგე დავეწადე. Thank you. CPL ფილტრი უნდა დავამაგრო, იმიტომ რომ მაქსიმალურად მოვსყოთ ანარეკლები მანქანიდან. მაგალითად ანარექში შეიძლება გამოვჩდე მე ფოტოაპარატით ხელში. ეს უღებ მანქანას, რაც მინდა მე გამოვჩდე ანარექში. არ მინდა, იმიტომ რომ მანქანა ჩანს. ISO-ს ვაყენებ 500-ზე, იმის გამო რომ არც ისე განათებული გვაქვს ტერიტორია. ეს GoPro-ა. GoPro-ში ბევრად კარგად დაინახოთ ყველაფერს. ხაბა? ფოკუსი ფარზე. Yeah boy. გადავიღოთ ვერტიკალური სურათებიც ინსტაგრამისთვის. ყოველთვის ვცდილობ არ გადავიღო ადამიანის თვალის სიმაღლიდან. მიჩემია დაბლიდან ავიღო კადრი.
რადგანაც მანქანას ამ რაკურსით ყოველდღე არ უყურებ. გადავინაცვლოთ. ეს ხის მომრგვალება გვაძლევს ფრეიმინგის საშუალებას. შემიძლია მანქანა მოვაქციო ამ ჩარჩოში. გამომართვი? დაუბერდი. მეთქი ბიჭო. დაუბერდი. არა, დაბერდი ნენელა ადი. ამას ვერ მოვიჭიდები, ხო, შანსი არ არის. ავხტი. არა, ამას ვერ. მომეხედი ჯიგარო. ნახე, ძმისთვისაო. შავი თხისთვისაო. ხა. სონასწორობა კარგი მაქვს. შვენიერი. მომეც კამერა. მოიცა, კარგად. კაცო, ეცადე რომ გამისწორო მანქანა ზუსტად ცენტრში რა. და გაითვალისწინე რომ დიდხანს ვერ გავჩერდები ესე. იდექი ეგრე. ბიჭო, აი ცენტრის დაჭერა არის ძალიან რთული, როცა განიერი კუთხით ვიღებ რა. ია ბადან. კაია. წავით ახლა სხვა ლოკაციაზე. ამ ლოკაციაზე ბევრი საინტერესო რაღაცის გადაღება შეიძლება. ძალიან ასე ვთქვათ, მრავალფეროვანი არის. იმაზე მრავალფეროვანი, ვიდრე მეგონა რომ იქნებოდა. თუმცა ცივა, ძალიან ცივა და ვჩქარობთ. ასე რომ ალბათ მაქსიმუმს ვერ დავდებთ ამ გადაღებაზე. მაგრამ ვეცდები რომ მაინც საინტერესო სურათები შემოგთავაზოთ. ვფიქრობ, რომ რაც შეიძლება მეტი ბექგრაუნდი მოვაქციო ფონად. ტრაქტორი, თეთრი ოპელი და ქანის უკანა ნაწილი. ისე უბრუნდებით ამ ლოკაციას. ადგილებში რო დავდიოდით რაღაცებს ვერავდით, ვამბობთ რომ მოდი ეს კაია. გეგმად შევინახოთ, წამოსვლაგანაც რამე ვნახოთ და ესე დაბევებულ ლოკაციებზე მოვდივართ ახლა. კაცო, სასწაული მანქანაა რა. ძალიან ლამაზი მანქანა ხავს. ვიდი და დააჭირეს თოფას. არა დააჭირო ჯერ. სტოპებს უაწობი რა ხდება? სტოპები იქნება.
არა. არ არსებობს. არა. გარშემო ინთება ეგ რაც ანთია უფრო მკვეთრად ანათებს თუ? თუ შუაში ინთება? არაფერი არ ინთება. დავაი მაშინ თხარეთ. ზემოთ ინთება. Axon. მოატრიალე აი ესე როგორც გახარდა. იგივე ეს უკინან გადავიღე, პროსტა ფონი იქითაც ბევრად ჯობია რა. კაი, წავიდეთ.